საფრანგეთი კინემატოგრაფიის მოდის და ღვინის უმსხვილესი მწარმოებელი ქვეყანა, თუმცა ევროპის ერთ-ერთ ულამაზეს ქვეყანაში ჯერ კიდევ ბევრია უცნობი და ამომცნობი. არც ფრანგული ტოსტი, არც კარტოფილი ფრი, რომელსაც ინგლისურენოვან ქვეყნებში ფრანგულს ეძახიან, სინამდვილეში ფრანგების გამოგონილი არა. სხვათა შორის არც კრუასანი ეკუთვნის ფრანგულ სამზარეულოს. ეიფელის კოშკი. სახელი დაერქვა პროექტის ავტორის, ინჟინერ გუსტავ ეიფელის პატივსაცემად და ის ქალაქის ყველაზე პოპულარული ტურისტული ღირსშესანიშნაობაა, რომელსაც წელიწადში 5 მილიონზე მეტი დამთვალიერებელი ხდის. 1925 წელს ჩეხმა აფიორმა ვიქტორ ლუსტიგმა ეიფელის კოშკი გაყიდა. ბიზნესმენებთან საიდუმლო შეხვედრისას განაცხადა, რომ მთავრობას ეიფელის კოშკი აღარ მოსწონდა და მისი ჯართად გასაღება სურდა. ვიქტორის მსხვერპლმა ანდრე პოისონმა უზარმაზარი თანხა ნავდი ფულით გადაიხადა. ხოლო როდესაც სიმართლე გაიგო, პოლიციისათვის არც კი მიმართავს, არ უნდა და რეპუტაცია შელახო. ერთი თვის შემდეგ ლუსტიგი პარიში დაბრუნდა და კოშკი მეორედაც გამიდა. ამ შემთხვევაში ახალმა მყიდველმა საქმის ბოლომდე მიყვანამდე პოლიციას მიმართა, თუმცა დამნაშავე მოახერხა გადაწყვეტა. მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანელების მიერ პარიზის დაპყრობის შემდეგ ფრანგებმა ეიფელის კოშკის ლიფტი დააზიანეს, რათა მტერის განადგურებული ქალაქის ხილვის საშუალება არ ჰქონოდა. თუმცა ეიფელის კოშკზე ჰიტლერი მართალია ფეხით, მაგრამ მაინც ავიდა. ეიფელის კოშკის ასლები მდებარეობს მსოფლიოს არაერთ კუთხეში, მათ შორის ლას-ვეგასში, კოპენჰაგენში, ვარნაში, ვიეტნამსა და სხვა ქალაქებში. ფრანგი მწერალი გი დე მოპასანი იმ ადამიანების სიაში შედიოდა, რომელთაც ეიფელის კოშკი ნაკლებად აღფრთოვანებდათ და აღიზიანებდათ კიდეს, თუმცა მოპასანი ყოველდღიურად კოშკის რესტორანში სატილობდა. ამას კი იმით ხსნიდა, რომ ეს ერთადერთი ადგილია პარიზში, საიდანაც ეიფელის კოშკი არ ჩანს. როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, პარიზის ღირსშესანიშნაობებს შორის ყველაზე დიდი პოპულარობით არა ლუვრი და ეიფელის კოშკი, არამედ დისნეილენდი სარგებლობს. დისნეილენდი უოლტ დისნეის მიერ დაარსებული გასართობი პარკია. ის გაიხსნა 1992 წელს. ევროპის უდიდესი გასართობი კომპლექსი, რომელიც შედგება ორი პარკ ატრაქციონისაგან, გოლფის მოედნისა და 10 სასტუმროსაგან. ყოველწლიურად საფრანგეთის დისნეილენდს 13 მილიონზე მეტი ადამიანი სტუმრობს. პარკის ტერიტორიაზე ასევე განთავსებულია პატარა სოფელი, მოამრავი მაღაზიითა და რესტორნით. ძინარ მზეთუნახავის ციხესიმაგრე ყველაზე პატარა სტუმრებისთვისაა ზედგამოჭრილი. აქ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის საყვარელის ღაპრების მოტივებზე შექმნილი ატრაქციონები. დისნეილენდი ნამდვილად ის ადგილია, რომელიც ნებისმიერი ასაკის ადამიანს განაცვიფრებს და ამ ადგილების დათვალიერება დიდ სიამოვნებას მოუქმნის. აქ ყოფნისას კი ყველაფერი მეორე ხარის ხოვნად მოგეჩვენება და ბავშვური ოცნების მოვლებში გადაიშვებით. პარკი იღება 10 საათიდან. ბავშვის ბილეთი 3-დან 11 წლის ჩათვლით ღირს 42 ევრო. ლუვრის მუზეუმი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ძვირადღირებული მუზეუმია, რომელიც პარიზის შუაგულშია განთავსებული. ლუვრის კოლექცია 16 საუკუნეში დაარსდა, როგორც მეფე ფრენსის პირველი საკუთარი კოლექცია. ერთ-ერთი ცნობილი ნახატი, რომელიც მან შეიძინა, იყო მონა ლიზა. კოლექცია თანდათან მეფეთა შემოწირულობებით და შესყიდვებით გაიზარდა. 1793 წელს საფრანგეთის რევოლუციის დროს ლუვრი გახდა ხელოვნების ეროვნული მუზეუმი და კერძო სამეფო კოლექცია საზოგადოებისათვის. ფრანგული შამპანიური საუკეთესოა, მაგრამ ადგილობრივები მიიჩნევენ, რომ საუკეთესოა ის ფრანგული შამპანიური, რომელიც შამპანიურის რეგიონშია წარმოებული. დანარჩენს განიხილავენ როგორც ღვინის სახეობას. პარიზის ოფიციალური დევიზი ითარგმნება როგორც მოისროლა, მაგრამ არ ჩაიწერა. ავტომობილების ნომრები პირველად საფრანგეთში შემოიღეს. საფრანგეთში კანონმდებლობით მიცვალებულზე დაქორწინებაც არ შესაძლებელი, თუმცა მხოლოდ პრეზიდენტის ნებართვით. ნიუ-იორკის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო თავისუფლების ქანდაკება სინამდვილეში ფრანგების საჩუქარია. პარიზში იმავე სკულპტურის 4 მცირე ზომის ანალოგის ნახვა შეიძლება. პრაქტიკულად შეუძლებელია ფრანგული ქალაქის მოძებნა, სადაც ერთი ქუჩა მაინც არ ატარებდეს ვიქტორ ჰიუგოს სახელს.
ტურისტების რაოდენობით საფრანგეთი პირველ ადგილზეა მსოფლიოში. აქ წელიწადში დაახლოებით 80 მილიონი ტურისტი ჩადის.